Ჩვენ პირდაპირ ეთერში ვარ, წარმოგიდგენთ დღევანდელი გადაცემის სტუმარს. ეს გახლავთ ნარიყალასმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი გიორგი თეოდოროშვილი. მოგესალმებით, დაგვლოცეთ. მოგესალმებით, დაგვლოცეთ. Მადლობთ მობრძანებისათვის. Ჩვენ ვისაუბროთ დღეს ახლა უფრო სწორად ჩვენ ვიმყოფებით დიდმარხვის ბოლო კვირაში, ეს არის ვნების შვიდეული და ვისაუბროთ რას ნიშნავს ვნების შვიდეული და ზოგადად გოლგოთის მსხვერპლი. Ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი დამეთანხმება, რომ წელიწადის განმავლობაში არის განსაკუთრებული შვიდი დღე, რომელსაც მართლმადიდებელი ქრისტიანები უწოდებთ ვნების შვიდეულს. Ანუ ამ შვიდ დღეში განსაკუთრებულად არის გადმოცემული ნაქადაგები მაცხოვრის კენოზისი, ანუ მისი ამქვეყნიური მოღვაწეობის კრიტიკული, მძიმე და განსაკუთრებით მისტიური დღეები, რომელიც მან ჩვენთვის და ჩვენი საცხოვრებისათვის დაითმინა და ამას ჩვენ უნდა ვიაზრებდეთ ჩვენ თავში, ამას უნდა ვხედავდეთ. Რა გააკეთა განკაცებულმა ღმერთმა ჩვენთვის, რა მისია იტვირთა? Თქვენ ისეთ რომ მარხვა ორი არათანაბარი ნაწილისგან შედგება, პირველი 40 დასრულდა ბზობის კვირიაკეს, მაცხოვრის დიდებით შებზანება ვიზეიმეთ იერუსალიმში და ეს შვიდი დღე განსაკუთრებით დაამატა ეკლესიამ, რათა რაც ვერ გავიგეთ წმინდა 40-ში და ძალიან ბევრმა ქრისტიანმა ბუნებრივია ვერ გაიგო კარგად კიდევ რატომ ინახავს მარხვას, აი ამ შვიდ დღეში ჩვენ უნდა გულისხმავყოთ, რატომ იყო დამწუხრებული მაცხოვარი სულით. Ai მთელი შვიდი დღე ჩვენ უნდა გვესმოდეს ყურებში მისი სიტყვები, დამწუხარი არ სული ჩემი ვიდრე სიკვდილამდე. Აი ამას ამბობს მაცხოვარი და ჩვენ ორშაბათიდან დიდ შაბათამდე, სანამ მაცხოვარი ბწკინვალე აღდგება, უნდა ვიცოდეთ და გავიაზროთ, რატომ იყო მწუხარე მისი სული. Როგორ შეიძლება უფალი განკაცდეს და იყოს იგი მწუხარე ამისთვის, ხომ? რატომ ვეძახით უფლის უნებას? აი ამის შესახებ ჯერ კიდევ მე-6 საუკუნეში გარკვეული მწვალებლობა დაარსდა, რომ იყო ადამიანი, ვინმე თეოდორე პოლიუსტელი, რომელმაც იქადაგა, რომ მაცხოვრისთვის არ იყო უცხო ადამიანური ვნებანი, ვნებათა ჭიდილი და თითქოს ის რაღაც ადამიანურ ვნებებს განიცდიდა. Და ვთქვათ, მასში იყო ადამიანური ბრძოლები. ჩვენ უნდა განვასხვაოთ ჩემო ძვირფასებო უყვედრელი ვნებები და ბოროტი ვნებები. Რა ნიშნავს უყვედრელი ვნებების აი? უყვედრელი ვნებები იონე დამასკელის საეკლესიო დოგმატით გარკვეულია ის, რომ ადამიანი ბუნებით იძენს უყვედრელ ვნებებს, ანუ მას ბუნებით რაც მიეცა. ანუ ადამიანი იღლება, ადამიანშია, წყურია, ტირის და ასე შემდეგ. დასვენება ჭირდება. Ჩვენ გვახსოვს ალბათ ლაზარე შაბათს, ცრემლიოდა იოსე წერია, ხომ? Ამით ნიშნავს იმას, რომ მაცხოვარი ადამიანური ბუნებით ტირის ჩვენი ცოდების გამო და როგორც იოანე ოქროპირი განმარტავს, მან იტირა და გვასწავლა ტირილი. მან გვასწავლა ჩვენთვის, რომ გასაგები ყოფილიყო, რომ რა რატომ უნდა იტიროს ადამიანმა. Აი ასევე მაცხოვარი ქადაგებს და ეუბნება იერუსალიმის ქალწულებს და ჩვენ გვასმენინებს ამას, რომ ნუ იტირებთ ჩემთვის, თქვენთვის და თქვენი ოჯახებისთვის იტირეთ. Აი ყველა მე ვიცი, რომ თქვენ მრავალი ქადაგება მოგისმენიათ, ეს მოძღვრებისგანაც და მრევლისგანაც გული სამაჩუყებელი. Რა ჩვენ უნდა ვიტიროთ ახლა თქვათ მაცხოვრის და მაცხოვარი გვეუბნება, მე თქვენი ტირილი არ მჭირდება, თქვენი ტირეთ თქვენი ცოდვები. Აი ამ მარხვაში ჩვენ განსაკუთრებით უნდა კიდევ ერთხელ გადავალოთ ჩვენს შინაგან მდგომარეობას და მივხვდეთ რა გააკეთა მაცხოვარმა ჩვენთვის, რა იტვირთა და რა არის გოლგოთის მსხვერპლი. ერთ-ერთი დიდი მამა ეპისკოპოსი ილია მინიატისი ასეთ მაგალითს მოიყვანს ერთ-ერთ ქადაგებაში და ძალიან საინტერესო მაგალითია ის, რომ ერთ-ერთი მეფე თავის ქვეყანაში გამოსცემს ძალიან მკაცრ კანონს, ვინც სხვის ღირსება შებღალავს, მას თვალის ჩინი უნდა წაერთვას. Და პირველი, ვინც აი ამ კანონს დაარღვევს, აღმოჩნდება მისი საკუთარი შვილი. Და ამ დროს მეფე რაღაც გარკვეულ ჩიხშის შევა, მაგრამ ის მკაცრად მოითხოვს საკუთარი შვილის დასჯას, რათა იყოს კანონის უზენაესობა. მასთან მიდიან დიდებულები და ევედრებიან, უნდათ გულის მოლბობა მისთვის და სთხოვენ, რომ შეიწყალოს მისი მხოლოდ ჩობილი შვილი, მას მეტი შვილი არ ყავდა და რაღაც გარკვეული თათმობაზე წავიდეს. დადგება მეფე და საკუთარ თავში, ასე თქვა, დაიწყებს გარკვეულ ფიქრს. Თუ აღვასრულებ მე კანონის უზენაესობას და ვიქნები, ასე თქვა, კანონის მოამაგე, მაშინ ვერ ვიქნები მზრუნველი მამა, ვერ ვიქნები მოსიყვარულე მამა. მაგრამ თუ შევიწყალებ ჩემს შვილს და ვიქნები მზრუნველი მამა, მაშინ ვერ ვიქნები კანონის დამცველი. აი ამ ბრძოლებშია ეს მეფე და ასეთი აზრი მოუვა მას თავში. რადგანაც მევბრძანე, რომ მას თვალის ჩინი წაერთვას, მოდი ერთ თვალს მე გამოვითხრი და მეორეს ჩემს შვილს. ამით დავიცავ კანონსაც და ამით გადავარჩენ ჩემს შვილსაც. Ის გააკეთა უფალმა ღმერთმა. საკუთარი ჯული, რომელიც ებრაელებს მისცა, მან პირადად აღასრულა, მაგრამ თან, ასე თქვა, დაიცვა
გამოაჩინა მამობრივი ზრუნველობა იესო ქრისტეზე ჩვენზე გადმოსული. Აი ეს არის რაც ქრისტემ გააკეთა, რაც ღმერთმა გააკეთა ჩვენთვის, რომ გასაგები იყოს, რომ ღმერთმა იტვირთა ჩვენი ცოდვები, მან უყვედრელი ნებები მიიღო, თუმცა ყოველგვარი ადამიანური სიზუსტეების და ცოდვის გარეშე. Ეს უნდა ვიცოდეთ, რომ ქრისტეში აი ამიტომაც ეკლესიამ მეხუთე საეკლესიო კრება 553 წელს კონსტანტინოპოლში ადგენს აი ამ სწავლებას, რომ მას ჰქონდა ადამიანური ბუნებით შეძენილი უნებები და არავითარი ცოდვა მასში არ იყო. ესეთი გარკვეული ერესი დაემხო აი ამ საეკლესიო კრებაზე. Და ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ გოდებთ საკუთარ ესე ვთქვათ ცოდებს ხედავთ და მწუხარე ვართ მაცხოვართან ერთად კაცობრიობის და ჩვენი ქვეყნის საკუთარი ოჯახის და ახლობლების ცოდების გამო. Ეს სამწუხაროა, რომ როგორც დიდი მარხვა დაიწყო და ხალხისთვის საინტერესო იყო მათი საკვების მიღება არ მიღების საკითხი, ასეა დღესაც, რომ ნებისმიერში უკვე გვირეკავენ დღეს, რომ როდის შეღებონ კვერცხი და როდის ვთქვათ გამოაცხონ პასკა. Და რა ის ვთქვათ, რა მოხდა ორშაბათს? Რატომ ქვია დიდი ორშაბათი, რატომ ქვია დიდი სამშაბათი და რატომ ქვია ყველა დღეს დიდი? Ანუ დიდი ხანგრძლივობით კი არ არის თქვათ, არამედ იგია მნიშვნელობით დიდი. Ანუ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ბზობის შემდეგ, როცა უამრავმა ხალხმა მოიყარა ტაძარში თავი, თქვენც თუ ნებისმიერ ეკლესიაში იყო ხალხთა სიმრავლე. დიახ. მაგრამ ნებისმიერში აბა შეიარეთ ტაძარში ძალიან სიმცირე იქნება ხალხის. Ცოტანი, ძალიან მცირე დნით უნივლენ ეკლესიაში, რატომ? Იმიტომ რომ აქ არის გოდება, აქ არის ხანგრძლივი დგომა ფეხზე, აქ არის სახარებათა კითხვა. თქვენც თუ რომ დილიდან საღამომდე იქნება ლოცვები, მთელი სახარებები იქნება წაკითხული და აღესრულება ლიტურგია. Აქ ძალიან მცირეც ნახავთ, მაგრამ ხალხი ჩვენ შემოგვერთება დიდ ხუჩაბაც, როცა ყოველას უნდა ზიარება. ამიტომ უნდა ყველა დღეს და ყველა წუთს განსაკუთრებით ჩვენ მწუხარებით გადავავლოთ თვალი და გვებრალებოდეს არა განკაცებული ღმერთი, არამედ საკუთარი დაცემული ბუნება. მამა, იქნებ განმარტოთ, თქვა და დიდი ორშაბათი, დიდი სამშაბათი და სადაც რატო ქვია ამ დღეებს? რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესოა, შევეცდები მოკლედ და ლაკონურად იყოს გასაგები, რომ მაცხოვარი მას შემდეგ რაც დიდებით შებძანდება იერუსალიმში, იგი შებძანდება სოლომონის ტაძარში და იქიდან აკვეთავს ყოველგვარ უმსგავსებას, გამოაძევებს მეკერმეებს, თანხის გადამსვლელებს და იქადაგებს. მაშინვე ასე თქვა გაბრაზდებიან იმ საზოგადოებაში გაბატონებული კლასი, ანუ ფარისევლები და მწიგნობრები, და მას უსვამენ კითხვას, რომ შენ რა ძალაუფლებით აკეთებ ამას, ვინ მოგცა ამ ეს ხელმწიფება? Და მაცხოვარი მოგახსენებათ, მათ კვლავ დაუღალავათ ამ ხელს. მაგრამ სანამ მათ ამ ხელს, აი ამ დეპუტაციას სინედრიონის, მანამდე კი გაახმობს ლევს, რომელიც უნდა ყოფილიყო. ეს არის ყველაზე სრული ასე ვთქვათ მხილება მათი, რომ ლევი გარეგნულად იყო შეფოთლილი, გალამაზებული, მაგრამ მას არ ჰქონდა ნაყოფი. Ანუ ამ ხილა ფარისეველთა და მწიგნობართა გარეგნული მოჩვენებითი სიდიადე და დაგვანახა, რომ აი ეს ხალხი და არა მარტო ეს ხალხი, ჩვენც მართლმადებელი ქრისტიანები თუ ნაყოფს არ გამოიღებთ, დაწყევლილები გამოვდივართ. მე არ მინდამ სიტყვის ხმარება, მაგრამ წერია, რომ დაწყევლა იესომ ლევი. ძალიან შორსა ვართ ხომ იმისგან, რომ სიყვარულის ღმერთი წყევლის რამეს, მაგრამ ყველა ადამიანი თვითონ იწყევლის საკუთარ თავს, როცა ნაყოფი არ აქვს. ლევს რომ ქონდა ნაყოფი, იგი არ დაიწყევლებოდა, ხომ? ასეა. აი შემდგომში უკვე მასთან მიდიან და ეკითხებიან ყველაზე მტკივნეულს, რაც ყველა ებრაელს აწუხებს, რომ გადაუხადონ თუ არა ხარკი რომის იმპერატორს. თქვენ იცით, რომ 2000 წელი მანამდე იყვნენ მონობაში და ეს იყო დიდი სირცხვილი, დიდი დამცირება, რომ ებრაელი ადამიანი უნდა უხდიდეს იეღოვას ტაძარს მსხვერპლს. ამ სიტყვის ხმარებას არ მეშინია, იმიტომ რომ იეღოვას ტაძარს ეძახოდნენ სოლომონის ტაძარს, იაჰვე, ანუ მყოფი ღმერთი. მას ყველა ებრაელს ნებისმიერ ქვეყნიდან უნდა შეეწირა მსხვერპლი მხოლოდ და მხოლოდ უფლის ტაძრისთვის, სოლომონის ტაძრისთვის და არა რომის იმპერიის. ეს იყო ძალიან დამამცირებელი და უნდათ ეხლა რომ ორჭოფული კითხვა, ეს რაღაც გარკვეული ინტრიგანული კითხვა დაუსვან, რომ გამოიჭიდონ მაცხოვარი, თუ იტყვის რომ შევწიროთ მსხვერპლი, უკვე მოწინააღმდეგე იქნება ხომ ჯულის, და თუ იტყვის რომ არ შევწიროთ, მაშინ იმპერატორის მოწინააღმდეგე იქნება. ორივე შემთხვევაში შფოთი შეიძლება გაჩნდეს ხალხში. და მაცხოვარი იტყვის რომ მომიტანეთ მონეტა, ვინ არის გამოსახული აქ? კეისარი ეტყვიან ხო, და კეისარს კეისრისა და უფალს უფლისა. მერე იგავებს მოუყვებათ მათ, რომ უფალს მამას ორი ძე ყავდა, ერთს უთხრა წადი იმუშავე, იმუშაკე, უთხრა კი, მაგრამ არ წავიდა, და მეორე წადი იმუშაკე, არ წავალ თქვა, მაგრამ წავიდა. ახაც მოგახსენებათ, ორი ხალხია, ებრაელი ხალხი, ვინც მიიღო ჯული, მიიღო მადლიერებით
titkos unda sheesrulebina, magaram ar sheesrules, da is khalkhevits urchinevi qavit odezgats, tkvit rom artsavalt, ar miviget juli, magaram shemdgomshi movinaniet kristeshi. Stares zalyan saquradgebo igavi, kidev ertkhel amkhila yudevelebi da tsarmartebs moutsoda upaltan sherigebisken. Ai uke, canris hebis, se tocmai atunci cum are obam, pix mi-axia, dar uke, mat sit uke, biagare, poate mi-i stui, rom, ca e ciume bine tu pali, da, gama utanes mascana ceni, sinedrionze, rom, a caia pa mașin de lucru, taori, ați hadeps, sulit mindit, ce ago nebul sit uke, ce obia ertia da mi-a nețat undes, vedem ravalit stundes, da, matan, midis mociculi, iuda, da, etruis rom, ra. Rasmomcem, trom, etceni, masaulebeli, nixet, tunca, iuda, maricis, rom, isariz, gmerti, masgonierom, tauis, masaulebeli, gasem, stamaši, aireb, stanhas, tama naricis, rom, mas čuarcma, taset, gumare, obaši, čare, nebe, elodeba. Mas miutulian, uzdat, uerc. Esariz, mosez, čulis, tanahmat, ubralot, sodul, adamianis, sigdulis, haskide, sliuri, džamagiri, ubralot, ubralot, skemsi, ase, iapat, kakida, kacobriobam, kakacobuli, gmerti. Didi Huchavati, amas didi Shekhseneb aghjirdeba, saidimulo serobis daarseba, evkaristiuli tsesis, qolam gulis khmalqot, rom es ara eklesia, marame tavat upalma Yeso Khristem daadgina eklesiashi, rom adamiani madlobdes ghmerts da ighebdes tsminda ziarebas, da kidev ertkhel khazgasvit minda aghnishno ziarebis shinarsi, rom daadgina misarteblat sodvata. Esia sisqli chemi, esia skortsi chemi, tkventvis ganqekhili da dantkheuli misarteblat sodvata. Huchabat salamos matskhovari getsemaniais bagshi ibrzandeba miqav sami motsikuli Petre Ioane da Iakobi da godebs tiris, ogon takats kargat vizodet rom is ar eshinia mas sakutar სიცოცხლეს კი არ უფრთხილდება მას ასური ბუნებით. მისი მწუხარე მდგომარეობა არის დამწუხრებული აი იმისთვის, რომ ჩვენ ამას ვერ გავიგებთ და მაშინდელი საზოგადოება როგორც ახლა უმრავლესობა დარჩება უგუნურებაში, გულქვაობაში და მათთვის გოლგოთის მსხვერპლი კიდევ დაფარული დარჩება. იგი გოდებს ტირის და მისი ცრემლი იქცევა სისხლად. მან ამით ადამის ოფლი მოწმინდა საკუთარი ოფლით. მოგეხსენებათ რომ Adami da zgrebula gmertma da utkhra sheni shromet sheni oplit moipove moipove sakvebi da yes opli moçminda ase tvkat matskhovris tirilma Adams da mtsukhare Evas romelts da izqeula asevro simtsri tunda eshoba shvili akats garkveuli tanadgoma uplis tsiteli paraskebi gasagebia ra khdeba matskhovars sheiproben imave sagamos amborit gasems iuda da mokhdeba misi chvartsma Dilit 3 საათის განმავლობაში იგი ჯვარზე დარჩება, აღესრულება შუა დღის 3 საათზე, საღამოს მას გარდამოხსნიან, წაგაგნიან არმენაკით და დააბრძანებენ საფლავში. Მე არ მინდა ყველაფერი წინასწარ თქვა და ვინმეს ახლა თვალზე ცრემლი მოგვარო. Ეს არის ის ძიმე დღეები, ის მისტიკა, ის საიდუმლოება, რაც ყველა ადამიანმა უნდა თავდაბლობით, უნდა მოისმინოს, უნდა აღიქვას. Da, ეს ყველაფერი ღვთისმსახურებით არ უნდა დარჩეს კიდევ ერთხელ ჩვენი ცნობიერების მიღმა. Დიახ. Ეს არის თავარი. Და ვინც 40 დღის განმავლობაში ვერიერა ტაძარში და ზარმაცობდა, სასურველია რომ ეს ბოლო კვირა მაინც იარონ ტაძარში. Რავალი რეკავს და გვეკითხება შეიძლება მამაო რომ ბოლო კვირა შევინახო. Რა თქმა უნდა შეიძლება თუ ვივილით ტაძარში, თუ გოლგოთის მსხვერპლს, თუ მწუხარე იქნება ჩვენი სული, შეიძლება და არა ისე, რომ პულზე და წყალზე დავჯდები მარტო და თქვათ აი აღდგომას ხომ მაზიარებ. Ჩვენ იმიტომ არ მარხულობთ რომ აღდგომას მოძღვარს მოძღვრისგან მივიტაცოთ ზიარება, ხო? ჩვენ მარხულობთ იმიტომ და ჩვენ უნდა ვიმარხულოთ იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავიაზროთ, გავიგოთ კარგად, შევიმეცნოთ ის ღვთის წყალობა, რაც ღმერთმა ჩვენთვის დაუშვა. Ამიტომ მოიყვანეთ ის იგავი, რომ ნახეთ, მარტო იესო ქრისტეზე არ არის აქ საუბარი, აქ წმინდა სამება არის ჩართული. აი ამ ჩვენი გამოხსნის პროცესში, რომ ადამიანი, რომელიც გაეკრა ჯვარზე, ღმერთი კი არ გაეკრა ჯვარზე, განკაცებული ღმერთი გაეკრა ჯვარზე. Ღმერთი არ ეკვრის ჯვარზე, ეკვრის ადამიანი, მაგრამ ეს ადამიანი არის ღმერთი. Ძალიან საინტერესო სწავლება არის, რომ არა ღმერთი გაეკრა ჯვარზე, არამედ განკაცებული ღმერთი, ოღონდ ის იყო ღმერთიც. ქრისტეში არის სრული ღმერთი და სრული ადამიანი, ოღონდ არა ცალკე ღმერთი და ცალკე ადამიანი, არამედ ერთ იპოსტაში გაერთიანებული ორი ადამიანი, ორი პიროვნება, ღმერთი და ადამიანი, ოღონდ ერთ პიროვნებაში. Განკაცებული ღმერთი არის ერთი პოსტაში, ასე თქვა შეერთებული ღმერთი და ადამიანი, და ვისაც უნდა განხთობა, ვისაც უნდა უფალთან სიახლოვე, უნდა
აი ამ განკაცებული ღმერთის სისხლი და მისი ტანჯვა, ვაება, გოდება და უნებანი გაიაზროს, მოისმინოს და შემდგომში უთხრას მას მადლობა და იყოს თქვენ ყველაფერი გასაგებია მისთვის. Შეიძლება გაჩნდეს კიდევაც კითხვა, მამაო, ჩვენ ვრცლად ვისაუბრეთ საკმაოდ როგორ სამწუხაროდ უნდა ითქვას, რომ დიდი ნაწილი ან ნაწილი ყოველ შემთხვევაში საზოგადოებისა მრავალგულისხმობა ამ შემთხვევაში, აი ამ დიდი მარხვის შემდეგ მაინც რჩება ბოლომდე შემოფარგული რაღაცა, ის მაინც აქცენტს აკეთებს წყალზე და პურზე, დავჯდები მამაო და ხომ აზიარებს და აი მაინც როგორ უნდა გამოიცადოს. Ასეთი პასუხია ეკლესიას, ძალიან საინტერესო პასუხია ეკლესიას, ერთ-ერთი წმინდა მამბძანებს, შეიძლება იყოს მარხვა, მარხულობდე და არ იყო მარხვაზე, შეიძლება არ იყოს მარხვა, არ მარხულობდე, მაგრამ მარხვაში იყო. ეს რა არის? Შეიძლება იცავდე ფარისეველივით ყველაფერს, ყველა იოტას და ყველა წერტილს და მძიმეს, ყველაფერი იცოდე, ყოველდღე დადიოდა ეკლესიაში, ყველაფერს უსმენდე, მაგრამ მარხვაზე არ იყო. ეს ყველაფერი იყოს გარეგნული მდგომარეობა, როგორც ამას მკაცრად ხაზგასმით აღნიშნავ აკეთებდნენ ფარისევლები და რითი იწყება მათ ესახარება? მაცხოვარი ამხელს აი ამ ასეთ მდგომარეობას და გვეუბნება, რომ ნუ მიბაძავთ მათ, ნუ იქნებით მათი მსგავსნი, რომ თქვენ როცა მარხულობთ, გარეგნულად არ იყოთ მწუხარენი. Და როცა მარხვა დამთავრდება, ნუ მიწყენს პატივცემული საზოგადოება, ძალიან ბევრი ადამიანში მთავრდება ყველაფერი იქ, რომ მარხვა შეინახა, 47 დღე იყო მკაც მარხვაში და საკუთარ თავს კომპენსაციას უკეთებენ და იწყება მერე თავშებული ხენა და ასე შემდეგ. ჩვენ ამის შესახებ რაღაც კიდე ვისაუბროთ, მაგრამ მე მინდა უთხრა ყველას, რომ ჩვენ მარხვაში უნდა ვიყოთ ნებებისგან, მარხვაში უნდა ვიყოთ უკეთურებისაგან, უგულობისაგან, უსიყვარულობისაგან, ულოცველობისაგან. Თორე მარხვა დღეს ძალიან მარტივად შეიძლება ადამიანმა დაიცვას. დღეს ნახევარი საქართველო და უფრო მეტი არის მარხვაზე. რატოა დღეს ასეთი ნებათა ხელვა ხო საზოგადოებაში? რატოა გამოსული ქუჩაში ხალხი რა? გონიათ ეხლა ოპოზიცია უყვართ თქვა და უბრალოდ შიერია ხალხი, შიშველია ხალხი, წყურვალია, უჭირთ და მაგიტომ გამოვიდნენ, მაგრამ არასწორი მიმართულებით. ეკლესიაში უნდა მოხვიდე და ნებისმიერ დეული უნდა გაიაზრო, რომ ისე იგივე მდგომარეობაში არ ჩავარდე და ოსანა არ ეძახო ადამიანებს. ოსანა უნდა ეძახო, ანუ გადაგვარჩინე უფალს და არა მოკვდა მსგავს ცოდვილ ადამიანებს. ეს არის ძალიან მარტივი. მე ამიტომ ვისარგებლე და ვინც დღეს გვისმენს, უნდა იცოდეს, რომ ადამიანის მოიმედე ისჯება. Ჩვენ უფლისი მეტი უნდა ქონდეს, განკაცებული უფლის. ამაზე მეტი არავის არ გაუკეთებია, არც ანგელოზებს, არც ადამიანებს, რომ კაც იქმნა ღმერთი, რათა შენ განიხთო და შენ თუ დღეს ნებისმიერს არ გაიაზრებ და ამ დროს დადიხარ აქეთი კიდე თქვა, გონია რომ შენი ყვირილი და შენი ჭუბი რამე შეცვლის, ძალიან ცდება ადამიანის შემთხვევაში, ხომ? უფალო შეგვიწყალე, უფალო მოგვიტევე, დიდება შენ და უფალო, აი ჩვენი გადარჩენის და ჩვენი ცხონების მთავარი გასაღები, მთავარი ასე თქვა მრწამსი. ეს არის შემოძვირფასება და ვთხოვთ ყველას, რომ ეს გარჩენილი დღეები კარგად ვიმარხულოთ, გონივრად ვილოცოთ და უფალი შეგვიწყალებს ჩვენს და სულიად საქართველოს. შეგვიწყალოს უფალმა, მამაო გიორგი, და ღმერთმა მოგმადლოს სული შემოსული და გული შემოსული და ეს უდიდესი დღესასწაული, რასაც აღდგომა ქვია, ჭეშმარიტი სიხარულით განგვეცადოს თითოეულ ჩვენ. კიდევ ერთხელ მარხვა სინანულისა, აღდგომა სიხარულის. ამინ. ჩვენი სტუმარი გახლდათ ნარიყალას წმინდა ნიკოლოზის სახელობის ტაძრის წინამძღვარი, დეკანოზი გიორგი თევდორაშვილი.